შემეცნებით საგანმანათლებ პლატფორმა რადიო კინო და სტუდია კოცი წარმოგიდგენთ. კინოსცენარების თეატრალური ვერსიები. უახლოეს ქართულ თეატრში ერთი უცნაური ტრადიცია დამკვიდრდა. ეკრანიზაციის სცენიური ინტერპრეტაცია. თუკი გასული საუკუნის თეატრის სცენაზე გათამაშებული ამბავი ეკრანზე გადაინაცვლებდა, ახლა პირიქით ეკრანიდან სცენაზე გადმოდის. ბოლო პერიოდის ქართულ თეატრში ეს ყველაზე თვალშისაცემი ტენდენციაა. მიზეზი სხვადასხვა შეიძლება იყოს, მათ შორის შესაძლოა ჩვენი დროის რეჟისორები არ იცნობენ ან ეცნობიან თანამედროვე დრამატურგიას. ისინი გატაცებულნი არიან კინოთი და სწორედ ფილმებში გათამაშებული ამბავი ხდება მათი ახალი სპექტაკლის ინსპირაციის წყარო. ან ვერ ხერხდება ჩვენი რეჟისორების უახლესი დრამატურგიით დაინტერესება. ამიტომაც უახლეს ქართულ თეატრში ხშირად გვხვდება ინსცენირების და კინოსცენარების პიესებად გადაკეთების ფაქტები. ამ საქმეს ხშირ შემთხვევაში თავად რეჟისორები ითავსებენ და სხვათა შორის წარმატებითაც. სოსო ნემსაძის ხელმძღვანელობის პერიოდში გორის თეატრში ინტენსიურად მიმდინარეობდა შემოქმედებითი პროცესი. თეატრის ორ სხვადასხვა სივრცეში დიდი და მცირე სცენა სპექტაკლებს დგამდნენ განსხვავებული ესთეტიკის და მსოფხედველობის რეჟისორები. 2015 წელს კიდევ ერთი ახალი ექსპერიმენტული სცენა გაიხსნა, სადაც ახალგაზრდა და დებიუტანტ რეჟისორებს თავიანთი შემოქმედებითი პროექტების განხორციელების საშუალება მიეცათ. თეატრ სტაბილური და თანმიმდევრული შემოქმედებითი ცხოვრების გამო არაკლდა მაყურებელი, რადგან გორში მიეჩვივნენ, რომ კვირის კონკრეტულ დღეებში საღამოს საინტერესოდ და შინაარსიანად გატარება თეატრში იყო შესაძლებელი. გორის თეატრის ორგანიზებით იმართებოდა კომედიის ფესტივალი. 2020 წლიდან გორის კომედიის ფესტივალი რუსთავში გადავიდა, ვინაიდან სოსო ნემსაძე მოღვაწეობა რუსთავის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელის პოსტზე გააგრძელა, რომლის მსვლელობისას ქალაქში სადღესასწაულო აულო განწყობა სუფევდა, ივსებოდა სტუმრებით და გორი საფესტივალო ქალაქის იმიჯს ირგებდა. გორის დრამატული თეატრი ერთ-ერთ ყველაზე აქტიურ, სტაბილურ, თანმიმდევრულ და საინტერესო თეატრად იქცა. ართურ მილერის ორმოქმედებიანი ფსიქოლოგიური დრამა კომოვოიაჟორის სიკვდილი, რომელიც ამერიკული ლიტერატურის კლასიკად არის მიჩნეული, სცენიური ადაპტაცია თავად რეჟისორს ეკუთვნის. პრობლემა, რომელიც ართურ მილერმა გასული საუკუნის პირველი ნახევრის დასასრულს დასვა, დღემდე აქტუალურია. უიღბლო მოგზაურის, გაყიდვების მენეჯერის, ვილის ტრაგიკულ ისტორიას რეჟისორმა ახლებური ჟღერადობა მიანიჭა და ოკეანის გაღმა დატრიალებული სევდიანი ისტორია საქართველოში გაათამაშა. რეჟისორმა ამბავი და სიუჟეტი კი არ შეცვალა და გადმოაქართულა, არამედ ქართული მაყურებლისათვის ახლობელი და ორგანული გახადა. განსხვავებული აქცენტების დასმით ხაზი გაუსვა ხელმოცარული ადამიანის პრობლემას, კომუნიკაციის დეფიციტს ოჯახის წევრებს შორის, თაობებს შორის განსხვავებული მსოფხედველობით გამოწვეულ კონფლიქტებს. კომოვოიაჟორი, რეჟისორ აზგარ ფარხადის ფილმი, დრამა, თრილერი, ეკრანებზე 2016 წელს გამოვიდა. ფილმი გადაღებულია ცნობილი ამერიკელი დრამატურგის ართურ მილერის პიესის კომოვოიაჟორის სიკვდილი მიხედვით, რომელიც პირველად 1949 წელს გამოქვეყნდა. სპექტაკლი კი პიესის მიხედვით დაიდგა. მიუხედავად ამისა, ფილმი გაცილებით პოპულარულია, ვიდრე პიესის ავტორი და თავად ნაწარმოები. მაყურებელი სიუჟეტს სწორედ კინოფილმის დამსახურებით იცნობს.
გორის გიორგი ერისთავის სახელობის დრამატულ თეატრში ახლა საიუბილეო 164-ე სათეატრო სეზონი 2014 წელს სოსო ნემსაძის სპექტაკლით „სეილსმენი“ გაიხსნა. სოსო ნემსაძე მაყურებელსა და ახალგაზრდა მსახიობებით დაკომპლექტებულ დას დიდი გამოცდა მოუწყო. მან სიუჟეტის თხრობის რთული კონსტრუქცია და დროში გადახლართული დრამატურგიული არქიტექტონიკა არჩია. მაყურებელიც და მსახიობებიც დროსა და სივრცეში ისე მოგზაურობდნენ, რომ ყველაფერი ნათელი და გასაგები იყო. ეს ხერხი მსახიობთათვის სირთულეს წარმოადგენდა, რადგანაც მათ თავიანთი გმირების ხასიათის გადმოსაცემად ტრადიციული კლასიკური თხრობა კი არ უწევდათ, როცა გმირის ხასიათი თანმიმდევრულად ვითარდება, არამედ იგი დროსა და სივრცეში იყო გაბნეული და მაყურებელს მისი თავმოყრა უწევდა. ამ ფაქტორის გამო წარმოდგენა საინტერესო სანახაობად იქცა. სიუჟეტის რთული კონსტრუქცია თხრობას ოდნავ აფერხებდა, მხოლოდ პირველ მოქმედებაში, როცა საექსპოზიციო ნაწილის ეპიზოდები თამაშდებოდა, რაც ბოლომდე ანაზღაურდებოდა მეორე მოქმედებაში. სპექტაკლში ძირითადად გორის თეატრის ახალი თაობა მონაწილეობდა. წარმოდგენაში კარგად ჩანდა ბევრი მათგანის პოტენცია, შესაძლებლობა და პროცესი, თუ როგორ იხვეწებოდნენ, ვითარდებოდნენ და შემოქმედებითად იზრდებოდნენ ისინი. მათ გვერდით სცენაზე ღირსეულად იდგნენ გორის თეატრის საშუალო თაობის წარმომადგენლებიც, რომელთა შორის ლიდერი მსახიობი კახაბერიძეა. სპექტაკლიდან კარგად ჩანდა, რომ დასი ერთ ენაზე საუბრობდა. მათ შორის გამოძებნილი იყო სწორი საკომუნიკაციო საშუალებები, რაც მაყურებელში ანსამბლურობის განცდასაც ქმნიდა. სპექტაკლის ცენტრში მოგზაური, ოჯახის უფროსი და ტრაგიკული პერსონა ვილი იდგა, რომელსაც ახალგაზრდა მსახიობი შოთა ხანჯალიაშვილი ასრულებდა. მსახიობი ძალას და ღონეს არიშურებდა პერსონაჟის ხასიათის სწორად და თანმიმდევრულად გადმოსაცემად, თუმცა მას მაინც აკლდა გამოცდილება, ოსტატობა, რათა მის მიერ წარმოდგენილი გმირი უფრო მეტად დამაჯერებელი ყოფილიყო. გარკვეულ ეპიზოდებში მსახიობი ავლენდა ხმის გადანაწილებასთან დაკავშირებულ ტექნიკის ხარვეზებს. ასევე მას არ ყოფნიდა გამოცდილება დრამატულობის სიმძაფრით გადმოსაცემად. როცა მოხუცის ამპლუაში ის ემოციას უმატებდა, ვილი კარიკატურულ პერსონაჟს უახლოვდებოდა, რასაც ვერ იტყვი ამ გმირის ახალგაზრდობის პერიოდზე. შოთა ხანჯალიაშვილის გმირი სრულ ილუზიაში ცხოვრობდა. ახალგაზრდობაში შვილების აღზრდისას დაშვებული შეცდომების შედეგებს სიბერეში იმკიდა. გულწრფელი და ბუნებრივი იყო მსახიობი ახალგაზრდობის პერიოდში, ხოლო სიბერეში მის გმირს შინაგანად ოდნავ ხელოვნური, ხოლო გარეგნულად ორგანული შტრიხები ავსებდა. თლიანობაში ახალგაზრდა მსახიობი ახერხებდა ვილის ტრაგიკული პერსონაჟის გახსნას და თანაგანცდის გამოწვევას მაყურებელთა შორის. ვილის კონფლიქტი რეალობასთან, ახალ დროებასა და შვილებთან, არასწორ კომუნიკაციასა და ურთიერთობის დეფიციტურობაში ვლინდებოდა. განსაკუთრებით გულწრფელი იყო მსახიობი ახალგაზრდა მამის ამპლუაში. მისი ურთიერთობის სცენები პატარა ბიჭებთან მაყურებელში დადებით ემოციებს აღძრავდა. რეალობას მოწყვეტილ გმირს უჭირდა გაიგოს და მიიღოს პარალელური რეალობა. მას უბრალოდ არ შეეძლო. მისი მხოლოდ ცოლს, ლინდას ესმოდა, რომელიც ხშირ შემთხვევაში მას არეთანხმებოდა, მაგრამ მისი ნამდვილად ესმოდა. ახალგაზრდა მსახიობს ღირსეულ პარტნიორობას უწევდნენ ცოლის როლში სოფი მაიერი, ლინდა და ანა ჩოგოვაძე, ლინდა ახალგაზრდობისას. ორივე მსახიობი რეალისტური, გულწრფელები და ადეკვატურები იყვნენ კონკრეტულ სიტუაციებში, თუმცა ხასიათებით ერთმანეთისაგან რადიკალურად განსხვავდებოდნენ. სოფო მაიერის გმირი ღრმა შინაგან სევდას დაატარებდა და მსახიობი ზედმეტი გამომსახველობითი საშუალებების გამოყენების გარეშე ხატავდა ტრაგიკული ქალის პერსონაჟს, რომელსაც ისევე ტკიოდა
და უხაროდა როგორ ჭეშმარით მეორე ნახევარზე უზომოდ შეყვარებულ ერთგულ მეუღლეს. განსაკუთრებით ემოციური იყო მისი საფინალო მონოლოგი, რომელიც დატვირთული იყო ცხოვრების ტრაგიზმით. ანა ჩოგოვაძის ლინდა ახალგაზრდული, ტემპერამენტით სავსე და ოჯახზე უზომოდ შეყვარებული, ოდნავ ეგოისტი ქალი იყო. ზედმეტი თეატრალობის გარეშე. საინტერესოდ და თანმიმდევრულად ხატავდნენ ბიფის და ჰეფის მხატვრულ სახეებს ზაზა თედელური და გიორგი ელიზბარაშვილი. ისინი ერთდროულად სპექტაკლის მსვლელობის სხვადასხვა ეპიზოდში ბავშვებსა და ახალგაზრდებს თამაშობდნენ. მათ შორის ზღვარი მკვეთრი და დამაჯერებელი იყო. ისინი იყვნენ გულწრფელები და ორგანულები. სპექტაკლის სცენოგრაფმა თამარ გურგენიძემ დეკორაცია ერთდროულად პირობითად და რეალისტურად გადაწყვიტა. სცენაზე რამოდენიმე ოთახის კარია, მათ შორის კედლები არ იყო აღმართული, ამიტომ მაყურებელი წარმოსახვით იოლად ხვდებოდა, რომ მოქმედება სხვადასხვა სივრცეში მიმდინარეობდა. ამ პრინციპს არც მსახიობები არ ღვევდნენ და ოთახიდან ოთახში დიალოგისას შესაბამისად ოდნავ აწეული ხმის ტონით წარმართავდნენ საუბარს. ფერითა და დიზაინით განსხვავებული ოთახთა კარები ამ სახლის მაცხოვრებელთა განსხვავებულ მსოფხედველობას გამოხატავდა. რეჟისორი სოსო ნემსაძე სპექტაკლში მეტაფორის ენას მიმართავდა. დარაბა და მანქანა, რომლებიც როგორც დეკორაციის ფრაგმენტები სოფიტებს ზემოთ არის ჩამოკიდებული. წარმოდგენის მსვლელობისას ისინი სცენოგრაფიის ყველა სტატიკურ ნაწილს წარმოადგენდნენ, ხოლო ფინალში მხატვრულ დატვირთვას იძენდნენ, როგორც მთავარი გმირის ცხოვრების და სულიერი მდგომარეობის გამომხატველი. ვილის გარდაცვალებისას დარაბა, როგორც ფანჯარა მისი ცხოვრებისა, იკეტება და ასევე ფინალში ინთებოდა მანქანის შუქებიც, როგორც ვილის სიკვდილთან მიახლოების მეტაფორა, რომელიც გმირს გზას უკვე საიქიოში უნათებდა. სოსო ნემსაძის სპექტაკლში ერთი კონკრეტული ოჯახის მაგალითზე თამაშდებოდა ის რთული წინააღმდეგობებით და გაუგებრობებით, არაკომუნიკაბელურობით გამოწვეული რეალობა, რომელიც ზოგადად არსებობს ოჯახსა და სახელმწიფოში. თუ კი ვილის ოჯახს მოვიაზრებთ როგორც სახელმწიფოს პატარა მოდელს და გავაანალიზებთ, მიხვდებით, რომ ზოგჯერ მთავარი პრობლემა ოჯახის წევრებს შორის კომუნიკაციის დეფიციტშია. ვილის მიერ ერთხელ დაშვებული შეცდომა საბედისწერო აღმოჩნდება ოჯახის წევრებთან კომუნიკაციის დეფიციტის გასაჩენად, იმედების გასაცრუებლად და სასოწარკვეთილებაში ჩასავარდნად. ამ დროს კი გამოსავალი რეალობის მძაფრი შეგრძნებაა და არა მისგან გაქცევა, როგორც ვილის შემთხვევაში ხდება, რომელიც თვითმკვლელობით ასრულებს ცხოვრებას. რეჟისორიც ყველა კარს კეტავდა და მიგვანიშნებდა, რომ ასეთ შემთხვევაში გამოსავალი აღარ არსებობს. ამიტომაც დროზე უნდა ვეცადოთ სიტუაციაში კარგად გარკვევა, სანამ ყველა კარი და დარაბა ჩაირაზება. ფაქტობრივად ეს იყო სპექტაკლის რეზიუმე. 2017 წლის სეზონი თავისუფალმა თეატრმა ავთო ვარსემაშვილის სპექტაკლით „ხომ ხოცავენ ქანს გაწყვეტილ ცხენებს“ გახსნა. მაკოი ხორასის რომანის „ხომ ხოცავენ ქანს გაწყვეტილ ცხენებს“ მიხედვით 1969 წელს სიდნი პოლაკმა გადაიღო ფილმი. მაკოი ხორასის ამავე სახელწოდების რომანის მიხედვით შექმნილი სპექტაკლის ინსცენირების ავტორი თავად რეჟისორია. თუმცა ავთო ვარსემაშვილი ამ შემთხვევაში არამხოლოდ ინსცენირების, არამედ გადმოქართულების ავტორადაც მოგვევლინა. მას საკმაო გამოცდილება დაუგროვდა მისი კომედიანტები, რომელიც უახლესი პერიოდის ქართულ თეატრში ჯონ ოსბორნის ამავე სახელწოდების პიესის მიხედვით გადმოქართულების ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითია. აღსანიშნავია, რომ ავთო ვარსემაშვილი გადმოქართულებისას მხოლოდ მოქმედ პირთა სახელებსა და მოქმედების ადგილს კი არ ცვლის, არამედ ქმნის ახალ ქართულ გარემოს.
და რეალობას, რომელიც ორგანულად ერწყმის საქართველოს თანამედროვეობას გმირთა ხასიათებითა და სიტუაციებით. ზედმეტ ფიქრს გადაჩეულ საზოგადოებას რეჟისორმა ამ გზით გაუადვილა სპექტაკლში დასმული პრობლემების აღქმის ამოცანა. ლოკალურ ჭრილში დასმული აქტუალური საკითხისთვის კი დაუტოვა ანალიზისა და დაფიქრების საშუალება, რათა მარტივად გაერკვია მაყურებელს სად ვართ, რანი ვართ და როგორ შეიძლება დავახციოთ თავი იმ უფსკრულს, რომელშიც დიდი ხანია გადავიჩეხეთ. და ამ ფსკერს ვერ ვახწევთ თავს. რეჟისორმა ტექსტი მოქნილი, სიტყვა ქმედითი და ეპიზოდები კი თეატრალური გახადა. პერსონაჟთა სამეტყველო ენა თანამედროვეა. იგი არ გაურბის სლენგს, ჟარგონს, ენაში დამკვიდრებულ ფორმებს, შესაბამისად რეალობას. ამ გზით კი წარმოდგენის ავტორი კიდევ უფრო აახლოებდა მაყურებელს პერსონაჟებთან. მხოლოდ დროს და სიტუაციას მორგებული ტექსტის წარმატებული ადაპტაცია არ იყო ავთო ვარსემაშვილის სპექტაკლის ხიბლი. ის კარგად იცნობს მაყურებელს და ფლობს მისი მონოსხვის ხერხებსაც, რაც მიზანსცენათა თანმიმდევრულ განვითარება წყობაში, სპექტაკლის მუსიკალურ გაფორმებასა, ემოციის გასაძლიერებლად და პრობლემის ზუსტად მიგნებულ და რაც მთავარია ზომიერად გაჟღერებაში გამოიხატება. რეჟისორი არასდროს არ ინდობდა, არ ერიდებოდა არავის და არაფერს. არ ჩემოვლით და ლამაზად შეფუთულ გზებს ეძებდა სიმართლის სათქმელად, რეალური სურათის დასახატად. მის სპექტაკლებში ყველაფერი ხელის გულზე იყო გათამაშებული, რადგან წარმოდგენის ავტორმა კარგად იცოდა, რომ მეტაფორების თეატრი ცოტა ხნით მაინც წარსულს ჩაბარდა და დროც ამ მეტაფორათა ამოსახსნელად აღარც მაყურებელს დარჩა. ამ ფორმით რეჟისორი ცდილობდა პირდაპირ ზეგავლენას მაყურებელზე, რასაც აღწევდა კიდეც. ავთო ვარსემაშვილი სატელევიზიო რეალურ შოუს მონაწილე ოთხი წყვილის მაგალითზე გვიჩვენებს ჩვენ საზოგადოებას, სოციუმს თავისი პრობლემებით, რეალობით, ცხოვრების წესით, ხასიათით, დადებითი და უარყოფითი თვისებებით. ის მხოლოდ სოციალურ პრობლემებზე აკეთებდა აქცენტს, მაგრამ ერთი ძირითადი და უაღრესად მტკივნეული პრობლემის კვალდაკვალ იკვეთებოდა უამრავი ხაზი, რომელიც თვალნათლივ გვიჩვენებდა რეალობას, რომელშიც ქართული საზოგადოება ცხოვრობდა. ხომ ხოცავენ ქანს გაწყვეტილ ცხენებს, ძაფრი სოციალური თემატიკისა და აქტუალურ პრობლემათა ერთობლიობის სპექტაკლი იყო. მასში აირეკლებოდა ყოფითი რეალისტური ცხოვრების ეპიზოდები, ბოლო წლებში ქვეყანაში მომხდარი და მიმდინარე მოვლენები, გზას აცდენილი ახალგაზრდები, ტოტალური უმუშევრობის და მიგრაციის პრობლემა, ომებით გამოწვეული მოუშუშებელი ტრაგედია და ტკივილები, საზოგადოების დაბალი ფენის შიმშილი. ავთო ვარსემაშვილის სპექტაკლი, ისევე როგორც წარმოდგენაში მიმდინარე სატელევიზიო რეალური შოუ, ჩვენი დღევანდელობის სარკეა. სცენაზე მხატრულად სარკისებურად აისახება ჩვენი ყოფა. სცენოგრაფი შოთა ბაგალიშვილი, თეო კუხიანიძე. სცენაზე გათამაშებულ ისტორიებს დიდი მანძილი არაშორებდა ჩვენგან, ამიტომაც მოვლენებს მთელი სიმძაფრით, რეალობის შეგრძნებით აღიქვამდა მაყურებელი, რომელიც ისევე განიცდიდა სცენაზე მომხდარს, როგორც თავად მოქმედი გმირები. სცენოგრაფებმა შექმნეს ზუსტი და მეტაფორული სამყარო, საჯინიბო, თავისი მოდერნიზებული ატრიბუტიკით. მსახიობთა კოსტიუმებში შეიტანეს დეტალები, რომელთაც სპექტაკლის გმირები ცხენოსნობის მარათონში მონაწილეებს მიუახლოვეს. შთამბეჭდავია დერბის სცენა, როცა რეალური შოუს გმირები ცხენებივით ერთვებიან მარათონში. მაყურებლის თვალწინ ცოცხლდებოდა რეალური სურათი, რომელიც თეატრის ენით არა მხოლოდ ამ კონკრეტულ ეპიზოდს გადმოსცემდა, არამედ ზოგადად ადამიანთა ცხოვრების მარათონს. გარეგნულად მოქმედება ცხენსაშენის ინტერიერში, თავლაში მიმდინარეობდა. სინამდვილეში კი ეს რეალური ტელეშოუ იყო, რომელშიც განსხვავებული ინტერესების ადამიანები ნებაყოფლობით მონაწილეობენ.
სცენოგრაფებმა ორიგინალურად გაიაზრეს სივრცე შოუს მონაწილეები მათი განსხვავებული ხასიათებისა და ინტერესების მიუხედავად. ერთიან სტანდარტულ სიბტყეში მოათავსეს, როგორც სცენები. სივრცე, სადაც მოქმედება ვითარდებოდა, რომელიც არაერთი სცენიური მხატვრული მეტაფორის შემცველი იყო. სარკისებურად ირეკლავდა პერსონაჟებს, მაყურებელს, ქმედებებს, შინაგან განცდებსაც კი, რაც გაურმაგებული სიმძაფრით მოქმედებდა მაყურებელზე. რეალურ შოუში მონაწილეებს ერთი ინტერესი ამოძრავებდათ. მოეგოთ 100,000 ლარი, მაგრამ მათ განსხვავებული ხასიათები, ცხოვრების წესი და განვლილი გზა ჰქონდათ. მათი შესაძლებლობებიც და წარსულიც განსხვავებულია, თუმცა ისინი საერთო ენას მაინც პოულობდნენ. ამ რეალურ შოუში, ისევე როგორც ცხოვრებაში, უყვარდებათ და ერთმანეთ შორდებიან, ებრძვიან და ერთმანეთის გვერდით დგანან, აკეთებენ აღმოჩენებს და უმკლავდებიან მოულოდნელ, არც თუ სასიამოვნო სიურპრიზებს. ისინი სავსე არიან ანგარებით, ფარისეულობით, ერთგულებით, ერთმანეთის პატივისცემით. მათ ორმაგი სახე აქვთ, ერთი რეალური და მეორე პარალელური, მხოლოდ კამერებისათვის განკუთვნილი, იძულებით ღიმილიანი. აქვთ მიზნები და ოცნებები, რომლისკენაც ესწრაფვიან. მიზნების მისაღწევად და ოცნებების ასახდენად კი რთული სამკვდრო სასიცოცხლო გზის გავლა უწევდათ. ზოგიერთი მათგანი ვერც კი უძლებდა და მარათონს ეთიშებოდა. მხოლოდ ერთი წყვილი, ნინო ქეთალორთქიფანიძე და ოთო გიორგი ჯიქია, აღწევდა საწადელს და იმარჯვებდა. სპექტაკლში მონაწილე მსახიობები გიორგი ზანგური, მარიამ ნადირაძე, ქეთალორთქიფანიძე, ანა ალადაშვილი, ლაშა გურგენიძე, მამუკა მუმლაძე, სალომე ჭულუხაძე და გიორგი ჯიქია შოუს მონაწილეებს განასახიერებდნენ. ამავდროულად ისინი ქმნიდნენ ზოგად მხატვრულ სახეებს, სოციალურ ტიპებს, რომლებსაც ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში ხვდებოდით და სამწუხაროდ ახლაც ხვდებით. ეპიზოდურ, მაგრამ დასამახსოვრებელ მხატვრულ სახეს ქმნიდა თინათინ კორძაძე, ფატი, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციების კრებითი სახე იყო. თინათინ კორძაძის გმირი მოულოდნელად პარტერიდან ავარდებოდა სცენაზე და აპროტესტებდა რეალურ შოუს, მის კონცეფციას, ნეგატიურ გავლენას საზოგადოებაზე და შოუში მონაწილეებზე. მსახიობი ქმნიდა დაპროგრამებული, გონებრივად ოდნავ დაქვეითებული გმირის ტიპაშს, რომელსაც გარკვეული მიზეზების გამო მიაჩნდა, რომ შოუ უნდა დახურულიყო. მისი არგუმენტები რეალობას აცდენილი და მარცხისათვის განწირული იყო. მომდევნო ეპიზოდებში ირკვეოდა მისი გაუჩინარების მიზეზი. გაჩუმების სანაცვლოდ მან რეალური შოუს მესვეურებისაგან გარკვეული თანხა მიიღო პროტესტის შესაწყვეტად. სპექტაკლში განსხვავებულ და მოულოდნელ ამპლუაში შოუს წამყვანის როლში მოგვევლინა მსახიობი ჯაბა კილაძე. მსახიობი ახერხებდა შეექმნა საზოგადოებრივი მონსტრის, ტელევიზიის კრებითი სახე, რომელიც მხოლოდ რეიტინგზე ფიქრობდა და არადარდებდა ადამიანების ფსიქოლოგიური, სულიერი, ფიზიკური მდგომარეობა. მას დაკარგული ჰქონდა თანაგანცდის გრძნობა და ქცეული იყო ბოროტად, რომელსაც მხოლოდ ერთი მიზანი ამოძრავებდა: შეექმნა რეიტინგული შოუ. ჯაბა კილაძის გმირი არ იყო ცალსახა და ერთფეროვანი. მის ხასიათში წარსულიდან სულ სხვა ცხოვრების გამოცდილება იჩენდა თავს, რომელიც აღსარებასავით წამოსცდებოდა ხოლმე, რაც მას სრულებითაც არამართლებდა. მის გმირს სახელმწიფოებრივი აზროვნება, მოქალაქეობრივი შეგნება და მოტივაცია არ ჰქონდა. შესაბამისად მაყურებელს გამოჰქონდა დასკვნა, რასაც რეზიუმეს სახით ამბობდნენ კიდეც სპექტაკლში, რომ ჩვენი ტელევიზიები არის ყველაზე დიდი მარაზმი, რომელთაც უხარიათ საშინელებათა ტირაჟირება. ჯაბა კილაძე წარმატებულად ქმნიდა ქართული ტელევიზიის ზოგად სახეს, ხშირად ცვლიდა ნაცნობ ინტონაციას, თუმცა ტოვებდა მთავარს.
დაუოკებელ წყურვილს დიდი რეიტინგის დასაწერად. ამიტომაც მის გმირს სინდის ხელი აღებული აქვს და გრძნობებიც იზოლირებული. სპექტაკლის ქორეოგრაფიული გადაწყვეტა მარიამ ალექსიძეს ეკუთვნოდა. საცეკვაო შოუში მონაწილეები ბევრს ცეკვავენ. სპექტაკლში ქორეოგრაფია ესკიზების სახით ხვდება. აქ ვერ შეხვდებით დასრულებულ საცეკვაო ნომერს. ერთი და იგივე ქორეოგრაფიული ნახაზი რეფრენივით გასდევს რამოდენიმე სცენას. მონოტონური მოძრაობები იდეურად ჩვენს ინერტულ ცხოვრების წესსა და შინაარსზეც მიუთითებდა. შოუს მონაწილეების პროტესტი პლასტიკაშიც ვლინდებოდა, მაგრამ მას ლოკალური ამბოხების მასშტაბები ჰქონდა. მსახიობთაგან დახვეწილი პლასტიკით ლაშა გურგენიძე, მარიამ ნადირაძე, ქეთა ლორთქიფანიძე გამოირჩეოდნენ. ავთო ვარსემაშვილის სპექტაკლი რიგით მოქალაქეებზე, ხელმოცარულ და გზასაცდენილ ახალგაზრდებზე, ნიჭიერ მომავალ თაობაზე იყო, რომელსაც სურდა ეცხოვრა ნორმალურ და სტაბილურ ქვეყანაში, იმ თაობაზე, რომელიც ომობდა, იმ ძლიერ ქალებზე, რომლებიც კაცებს ზურგით მიათრევდნენ, იმ ცხენებად გადაქცეულ ადამიანებზე, რომელთაც ქანს გაწყვეტილობის ჟამს ხოცავდნენ, იმ თავლაზე, რომელშიც ცხენებივით ცხოვრობდით და გადმოგდებულ ლუკმაპურს ველოდებოდით, იმ წინააღმდეგობებზე, რომლებიც ცხოვრებაში გვხვდება, და იმაზეც, როგორ მარცხდებოდნენ და იმარჯვებდნენ მიზანდასახული ადამიანები. ეს წარმოდგენა ძლიერი და სუსტი ნებისყოფის ადამიანებს და მათ განცდებს ასახავდა. ძაფრი და ტკივილებით დამძიმებული წარმოდგენა იმ მარათონზე გახლდათ, რომელშიც რამოდენიმე ათეული წელია მონაწილეობს ქართველი ხალხი და ფინალამდე ჯერ ბევრი აკლია. სპექტაკლიდან კარგად ჩანდა, რომ რეჟისორი ჯეროვნად იცნობს ეპოქას და გარემოს, რომელშიც ცხოვრობს და მოღვაწეობს. აქ ადამიანები დანევროზებულები არიან. ისინი ჩაკეტილ სივრცეში თავისივე ნებით ცხოვრობენ და ისტერიულად ბრძვიან გამარჯვებისათვის. ეს ავთო ვარსემაშვილის თეატრია, რომელიც თავისი სპექტაკლებით ყველა დროში ახერხებს იყოს უკომპრომისო, ობიექტური, წვავე, კრიტიკული, კონიუნქტურის გარეშე და ყოველთვის ობიექტური, სიმართლის მხარეს. ნიკა ჩიკვაიძის სპექტაკლი „საზიზღრები, ბინძურები, ბოროტები“ განხორციელებული თავისუფალ თეატრში, ეკრანიზაციის სცენაზე გადმოტანის მორიგი მცდელობა იყო. ეტორე სკოლას ფილმი „აუტანლები, ბინძურები, ბოროტები“ ეკრანებზე 1976 წელს გამოვიდა. რეჟისორი ცდილობდა წარმოდგენაში დაესვა ის პრობლემები, რომლებიც აღელვებდა, აწუხებდა და ჩრდილს აყენებდა საზოგადოებას. ამ სპექტაკლის გმირები თანამედროვენი და ჩვენს გარშემო მყოფნი არიან. ამიტომაც რეჟისორი დაუფარავად ყოველგვარი შელამაზების გარეშე გვიჩვენებდა მათ თავისი დადებითი და უარყოფითი მხარეებით. რეჟისორმა „საზიზღრები, ბინძურები, ბოროტები“ ნატურალისტურ სტილში, ესთეტიკაში დადგა. ამიტომაც სცენაზე გათამაშებული და არსებული ნივთებიც კი მაქსიმალურად უახლოვდებოდა რეალობას. თავისუფალი თეატრის დარბაზში შესულ მაყურებელს ბარაკების ტიპის სახლის მაცხოვრებლები ხვდებოდა, რომლებიც მრავალრიცხოვან ოჯახს წარმოადგენდნენ და უკლებლივ ყველა სცენაზე ეძინა. სცენა ყოფითი დეკორაციით იყო გადატვირთული, რაც აქრობდა ზღვარს მაყურებელსა და ფიცარნაკ შორის. სპექტაკლში ოჯახი წარმოადგენდა საზოგადოების სახეს თავისი მრავალფეროვნებით, ტიპაჟებით, ადამიანებით, განურჩევლად ასაკისა, სექსუალური ორიენტაციისა, მიზნებითა და ოცნებებით. ამ ოჯახში ყველა ავად იყო. ამ საზოგადოების ერთადერთ ჯანსაღ ნაწილად მომავალი თაობა გვევლინებოდა, პატარა გოგონას სახით, რომელიც გმირად იქცეოდა. ის პროტესტის ნიშნად ოჯახიდან გარბოდა თავის პატარა ძმასთან ერთად.
გოგონა უარს ამბობდა ცხოვრების იმ წესზე, რომლითაც მისი ოჯახის წევრები ცხოვრობდნენ. სახლი, რომელშიც 20-მდე ადამიანი ცხოვრობდა, ერთგვარ თანამედროვე სოდომ გომორად ქცეულა. ჩაშლილა შინაგანი, გადაულახავი ზღვარი ოჯახის წევრებს შორის. მათი ურთიერთობები არ იყო ჯანსაღი. ნიკა ჩიკვაიძის წარმოდგენა მოგვითხრობდა საზოგადოებაში არსებულ კრიზისზე, გაუცხოებაზე, ფსკერზე დაშვებულ ადამიანებზე, ძალადობაზე, ოჯახში და მის გარეთ, უკიდურეს გარყვნილობაზე და ზნეობრივ გადაგვარებაზე. ნიკა ჩიკვაიძე მორალისტად არ გვევლინებოდა. ის უბრალოდ გვიჩვენებდა არსებულ რეალობას და გვაძლევდა დასკვნის გამოტანის საშუალებას. რეჟისორი ავლენდა ლიბერალურ დამოკიდებულებას სექსუალური უმცირესობის მიმართ, მაგრამ ამავდროულად წარმოაჩენდა იმ პრობლემებს, რომლებიც ამ ჯგუფის ადამიანების წინაშე არსებობდა, როგორც ოჯახში, ისე საზოგადოებაში. 2019 წლის დასაწყისში ნიკა ჩიკვაიძემ თავისუფალ თეატრში ზოე ჰელერის იდეის მიხედვით კიდევ ერთი კინოსცენარის სკანდალური დღიურის მიხედვით დადგმული სპექტაკლი შესთავაზა მაყურებელს. რიჩარდ ერის ფილმი სკანდალური დღიური ეკრანებზე 2006 წელს გამოვიდა. დრამატურგმა ლილე შენგელიამ ბრიტანული ისტორია ქართულ ამბად აქცია, თუმცა გეოგრაფიულ ეთნიკური საზღვრები სპექტაკლში ხაზგასმული არ იყო. სპექტაკლის ავტორები იმ პრობლემებზე გვესაუბრებოდნენ, რომლებიც კარგახანია აქტუალურია, თუმცა საჯარო ტაბუირებული და რომლებიც დღესაც არ კარგავს აქტუალობას. წარმოდგენაში ხვდებოდით პირადი ინდივიდუალური კომპლექსებით გამოწვეულ გაბოროტებულ ეგოისტ ადამიანებს, აკრძალული სიყვარულის მსხვერპლებს, მოჩვენებითად მყარი ოჯახების მომხრეებს, მოძალადეებს, განსხვავებული სექსუალური ორიენტაციის ადამიანებს, რომელიც თავად არის ჰომოფობი და მოძალადე. სკანდალურ დღიურებზე მხატვარმა ანანო დოლიძე მიმუშავა, რომელმაც ორი სივრცე შექმნა, აივანი და საკლასო ოთახი. ამ ორ სიბრტყეზე მიმდინარეობდა მოქმედება. სცენაზე მდებარე აივანი ხან ოჯახია, ხან სკოლის დერეფანი. ოჯახი ამაღლებული და წმინდაა, ამიტომაც დგას ის მაღლა, ისევე როგორც დერეფანი უფრო სუფთაა, ვიდრე ჭაობში ჩაფლული საკლასო ოთახი. თუმცა ეს ყველაფერი პირობითია. ამ სამყაროში ყველაფერი ინგრევა და ირყევა. სიყვარულზე დაშენებული ოჯახიც და სკოლის მიმზიდველი პრესტიჟიც. ამ სცენოგრაფიულ გადაწყვეტაში სტილისტურად და კონცეპტუალურად ლოგიკურად თავსდება პაატა შენგელიას გრაფიკა. პერსონაჟების სულიერ განცდებს და შინაგანის სამყაროს მოცემულ მდგომარეობას გამოხატავდა თიკო ქოიავას ქორეოგრაფია. სპექტაკლში მონაწილეობდნენ ნანა ფაჩუაშვილი, მაია ხორნაული, კახა მიქიაშვილი, თამთა ინაშვილი, გიორგი იარაჯული, შოთა ჭეიშვილი. ნანა ფაჩუაშვილის მრავალფეროვან, დატვირთულ და თითქმის სრულ მხატვრულ სახეთა გალერეაში საპენსიოდ გამზადებული მასწავლებლის როლი ახალი და განსხვავებული იყო. უფროსი თაობის მსახიობი ორგანულად ჩაეწერა ახალგაზრდა მსახიობთა ანსამბლში. ნანა ფაჩუაშვილი არასრულფასოვნების კომპლექსით შეპყრობილ, გაბოროტებულ, ეგოისტ ქალს ხატავდა, რომელსაც ზულდა ყველა და ყველაფერი ის, ვისთანაც ცხოვრების უდიდესი ნაწილი გაატარა. მიუხედავად იმისა, რომ სპექტაკლში გმირი მხოლოდ ერთ კონკრეტულ ისტორიაში ჩანდა, მსახიობი ახერხებდა დაეხატა პერსონაჟის მიერ განვლილი ცხოვრების სრული გზა, თავისი პირადი ისტორია. ნანა ფაჩუაშვილი ამ როლით ამტკიცებდა, რომ ის მოქმედი სცენის ოსტატია, პროფესიონალი, რომელიც არასოდეს გაურბის ექსპერიმენტებს და მზად არის ფეხი აუწყოს თანამედროვე თეატრს, ენდოს ახალი თაობის რეჟისორს. მსახიობი გვიჩვენებდა გმირის ტრანსფორმაციას მეგობრობიდან მტრობამდე. ორმოქმედებიან სპექტაკლში მხოლოდ ორი მცირე ეპიზოდი ჰქონდა მაია ხორნაულს, რომელიც მასწავლებლის დედის როლს ასრულებდა სპექტაკლში. ორივე ეპიზოდში მსახიობი განსხვავებული და ყველაზე დასამახსოვრებელიც იყო. იგი პირველ ეპიზოდში თანამედროვე, უპასუხისმგებლო მშობლის,
დედის განზოგადებულ მხატვრულ სახეს სახასიათო შტრიხებით ხატავდა. მეორე ეპიზოდში კი მაია ხორნაული ასევე განზოგადებულად გვიჩვენებდა გააფთრებულ შვილს, რომელსაც სკოლამ მომავალი და ფსიქიკა დაურღვია. უახლესი ქართული თეატრის რეპერტუარში ათეულობით სპექტაკლი ხვდებოდა, რომელთაც საფუძვლად ცნობილი ფილმების სცენარები ედოთ. ასეთები იყო: მანანა ბერიკაშვილის „ჩვენ გველის დიდება“, ალან პარკერის „დიდებას მიხედვით“, მოზარდ მაყურებელთა თეატრში, გიორგი სიხარულიძის „ჯაში მხოლოდ ქალიშვილები არიან“, ბილი უაილდერის ამავე სახელწოდების ფილმის მიხედვით, ქუთაისის დრამატულ თეატრში, გაგა გოშაძის „ბოლო გაჩერება“, ნიკოლას კავანის ფილმის საფუძველზე, ბათუმის დრამატულ თეატრში, ბრაიერის კინოსცენარის მიხედვით, ასევე მუსიკალური სპექტაკლები ან მიუზიკლები, ფილმებად ადაპტირებული ბროდვეის დადგმების მიხედვით განახორციელეს რეჟისორებმა: დავით გამყრელიძემ „ოლივერი“, კაროლ რიდის მიუზიკლზე რუსთაველის თეატრში, დავით დოიაშვილმა „მუსიკის ჰანგები“, რობერტ უაისის ფილმის მიხედვით და მათთან ერთად მისივე „ვერის უბნის მელოდიები“, გიორგი შენგელაიას ამავე სახელწოდების კინოსურათის კვალდაკვალ მუსიკისა და დრამის თეატრში. კინოსცენარებს ეყრდნობოდა ავთო ვარსემაშვილის გადმოქართულებული ადაპტირებული სპექტაკლები: „მექანიკური ფორთოხალი“, სტენლი კუბრიკის ამავე სახელწოდების ფილმის სცენარზე, „ძმები“, ლუკინო ვისკონტის „როკო და მისი ძმების“ მიხედვით და სხვა. შემეცნებით საგანმანათლებლო პროექტი „რადიო კინო“ მომზადდა სტუდია კოცის ბაზაზე. პროექტის ავტორი კობაც ხაკაია. ტექსტს კითხულობდა კობაც ხაკაია.